მუსიკა ყველაზე მეტად იმიტომ არის საოცარი, რომ არ გჭირდება ტექსტის გაგება. უბრალოდ ადამიანურად გრძნობს სათქმელს. წელს თავისი 15 წლის იუბილეზე გაბალის მუსიკალური ფესტივალი ერთ დიდ ზეიმად გადაიქცა, რომლის ფარგლებშიც მუსიკა ამ ფესტივალის ისტორიაში პირველად იყო წარმოდგენილი კულტურისა და ხელოვნების სხვა დარგების გვერდით. Am festivals დიდი ხნის ისტორია და ხმაშინა და მე ამ მუღამის ჟანრს with this like new style that I have. Sometimes it takes someone else to remind you what you have. With my Azerbaijani songs, there's so much good music, so I just want to bring it back up and share it with everyone. ყველას ვაცნობ. ფესტივალი გასცდა სცენას და შერეული პროგრამა წარმოადგინა, რომელშიც ხელოვნების სხვადასხვა ფორმა ჩართეს. Bu festival çox şaxəli. ეს ძალიან მრავალფეროვანი ფესტივალია. წელს ფესტივალზე მუსიკის გარდა წარმოდგენილი იყო სხვა კულტურული ღონისძიებებიც. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდება და ფესტივალის მონაწილე ყველა ხელოვანი, განსაკუთრებით მუსიკის დარგში მოღვაწე ხელოვანები, ამ ფესტივალში მუდამ მიიღებენ მონაწილეობას. Bu festivalın daimi iştirakçılarına çevriləcəklər. გაბალა მხოლოდ ფესტივალის ადგილი კი აღარ იყო, არამედ თანამშრომლობისა და ურთიერთობის სივრცე. გაბალამ გააერთიანა ყველა, ვიეტნამიდან ავსტრიამდე. აქ იგრძნობა ხალხთა შორის მეგობრობის სურვილი. გვინდა რომ ასეთი ატმოსფერო სამუდამოდ შევინარჩუნოთ. კონცერტების გარდა ფესტივალზე სახვითი ხელოვნებაც იყო წარმოდგენილი. ეს შესანიშნავი საშუალებაა, რომ მუსიკალური პროგრამის გვერდით ხელოვნებაც წარმოვაჩინოთ. სწორედ ამიტომ მოვაწყვეთ ეს გამოფენა, რომლის სახელწოდებაც არის კულტურათა გზაჯვარედინები, რომლის ფარგლებშიც 30-ზე მეტმა ხელოვანმა მოიყარა თავი როგორც ადგილობრივმა, ისე უცხოელმა. გაბალის მუსიკალური ფესტივალის ორგანიზატორები მომავალი წლისთვის კულტურული პროგრამის გაფართოებას გეგმავენ. 2027 წელს კიდევ უფრო მეტი ხელოვანი ჩამოვა მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან.